ახლა კითხვის მთავარი თემა სახელმწიფო მართველობა მოქალაქეებისთვის ღია უნდა იყოს მათ წინაშე თავს ყოველთვის ანგარიშვალდებულად უნდა ვგრძნობდეთ ამ სიტყვებით პარლამენტის თავმჯდომარემ ღია მართველობის პარტნიორობის რეგიონული კონფერენციის მონაწილეებს მიმართა დავით უსუფაშვილი დღეს 20:30 სტუდიის სტუმარი ბატონო დავით მოგესალმებით და ძალიან დიდი მადლობა რომ დაგვითმეთ რო დაამშვიდობის ბატონო დავით როგორ ფიქრობთ გრძნობენ თუ არა პარლამენტის წევრები საკუთარი ამომრჩევლის წინაშე ანგარიშვალდებულებას რა თქმა უნდა გრძნობენ მაგრამ გრძნობა არა საკმარისი საჭიროა ამ გრძნობების მიხედვით მოქმედებები შეუძლებელია იყო პარლამენტში შეუძლებელია იყო არჩეული შეუძლებელია იყო პოლიტიკაში შეუძლებელია ფიქრობდე პოლიტიკურ მომავალზე და არ გაინტერესებდეს ის თუ რას ფიქრობს შენზე ხალხი მაგრამ სამწუხაროდ ეს არ არის მხოლოდ ჩვენთვის დამახასიათებელი პრობლემა ის ღონისძიება რომელზეც ქვეყნის სიუჟეტში მიანიშნეთ ეს არის სოფლიო მასშტაბის ინიციატივა და ნიშანდობლივია რომ სწორედ ყველაზე უფრო განვითარებული დემოკრატიები ამ საკითხში არიან უკმაყოფილო იმ დონით რაც დღეისთვისა კერძოდ რამდენად მოქმედებაში არის ანგარიშვალდებული ხელისუფლება საზოგადოებასთან ერთ მხრივ და მეორე მხრივ რამდენად რეალისტურია რამდენად რეალურია ის რომ აქტიურ მოქალაქეებს შეეძლოთ სახელმწიფო გადაწყვეტილების მიღებაში აქტიურად ჩართულობა ეს საკითხი მოგესალმებით ინიციატივა ამერიკის შეერთებული შტატებიდან ბრაზილიიდან ევროპის სხვადასხვა ქვეყნებიდან წამოვიდა ასე რომ ჩვენ რომ ვიყოთ მაყოფილი დღევანდელი მდგომარეობით უნდა ვიყოთ ძალიან არასერიოზული ანუ ერთნიშნულოვნად შეგვიძლია თქვა რომ დავით უსუფაშვილი უკმაყოფილო უკმაყოფილო ვარ დემოკრატიულ სოფლიოსთან ერთად არა მხოლოდ ჩემს კოლეგა პარლამენტარებთან ერთად და ამას აქვს თავისი მიზეზები. ეს არ არის იმის შედეგი, რომ პოლიტიკოსები ცუდი ხალხი ვართ. ეს არის იმის შედეგი, რომ ახალ ეპოქაში ისე გადავედით ჩვენ ყველა კაცობრიობა, რომ ზოგი რამ ვერ შევნიშნეთ და საჭირო ახლა მას დაუფიქრდეთ. ახალ ეპოქაში ეს მე გულისხმობ იმ ეპოქას, როდესაც თანამედროვე საკომუნიკაციო საშუალებები პრაქტიკულად ერთი მხრივ აღარტოვებს სფეროს რომელშიც სხვა ადამიანი არ ერევა, არ შეუძლია ჩაერიოს და მეორე მხრივ იძლევა განუსაზღვრელად, განუზომლად დიდ საშუალებებს იმისა, რომ მოქალაქეებმა მოისმინონ დამატებით ინფორმაცია, გაავრცელონ საკუთარი აზრი, მონაწილეობა მიიღონ საზოგადოებრივი აზრის ფორმირებაში, უწინ თუ ეს იყო სულ უწინ. მე ძალიან ახალგაზრდაცა ვიყავი, მაშინ ეს იყო გაზეთი კომუნისტი და პირველი არხი და პროგრამა ვრემია და მოამბე და არის ამ აქ ნათქვამი იყო ის ინფორმაცია რომელსაც იღებდა ხალხი და ამის იქით არაფერი არ იცოდა ხალხმა რა ხდებოდა სახელმწიფოში არც კითხვის საშუალება იყო ამისთვის დაიჯერებოდნენ და ასე შემდეგ სად მოვედით იქიდან დღემდე მოვედით იქამდე რომ გვაქვს თავისუფალი არჩევნები განსაკუთრებით ბოლო ორი არჩევნები რომელიც იყო უპრეცედენტო წინ გადადგმული ნაბიჯი და ხალხის ნების ადეკვატურად გამომხატველი გვაქვს თავისუფალი მედია როდესაც თითოეულ სმენელს თუ მაყურებელს ვინც ჩვენ ახლა გვიყურებს შეუძლია გადართოს ტელევიზორი და ჩემი აზრის საწინააღმდეგო აზრი მოისმინოს 60 სხვა არხზე ან ზოგი დამეთანხმება ზოგი არ ანუ გამრავალფერო უნდა ეს ყველაფერი მაგრამ ამას დაემატა ეგრეთ წოდებული სოციალური ქსელები რომლის მეშვეობითაც ადამიანები უკვე თავად ახდენენ ზეგავლენას თქვენზე და ჩემზეც იმიტომ რომ თქვენ როდესაც გადაცემისთვის ემზადებით ძალიან კარგია გადაცემის სოციალურებით მარტო იმაზე აფიქრობ თქვენ რა გაინტერესებთ. კიდე ალბათ შეიძლება Facebook-ზე იქეთ აქეთ აბა რა თემებია რა წამოვიდა წინ. ანუ მოქალაქეები თქვენზე ახდენენ გავლენას, ჩემზე პოლიტიკოსები ახდენენ გავლენას. და აი ამაზეა სწორედ საუბარი ეს იყოს არა ქაოტური, არა ეპიზოდური, არამედ ამას მიცეთ სისტემური ხასიათი, რომ ჩვენ მოქალაქეებს პროაქტიულად წინსრებად მივაწოდოთ ინფორმაცია. რა კანონს ვიღებთ? რატო ვიღებთ? რატო დადგეს ეს რისკში? რას შეცვლის ესა თუ ის კანონი თითოეული მოქალაქისთვის, მისი ოჯახის წევრისთვის? რა გავლენა ექნება მის ბიზნეს გეგმებზე, მის გეგმებზე შვილის განათლებასთან დაკავშირებით, ზეგ თქვათ დაგეგმილ სხვა მოგზაურობასთან დაკავშირებით? ამას ჭირდება ძალიან სერიოზული მუშაობა, მთავრობა ამემართულებით ცოტა უფრო წინა ვიდრე პარლამენტი ვაღიერებს ამას, მთავრობა უკვე დაიწყო. რა გიშლით ხელს? არა, ჩვენ ხელს, კონკრეტულად ამ ახალ პროექტს გულისხმობთ. ეს პროექტი თავრობების დონეზე დაიწყო, მაგრამ საქართველოს პარლამენტი იყო იმ 5-6 მოწინავე სოფლიოში პარლამენტებს შორის, რომლებმაც 2014 წლის სექტემბერში სანტიაგოში გამოვიდნენ ამ ინიციატივით, რომ გავაკეთოთ უფრო მეტი.
ეხლა ამას რა ჭირდება? ამას ჭირდება ჩვენი არსებული ინფრასტრუქტურის უკეთ ამუშავება. მაგალითად, პარლამენტის მაჟორიტარ დეპუტატებს თავიანთ საარჩევნო ოლქებში ყველას გვაქვს ჩვენი მაჟორიტარის ბიუროები. რომელსაც პარლამენტი საკმაოდ კარგად აფინანსებს. უწინ თუ ამ ბიუროებს ჰქონდა დაახლოებით 1000 ლარი და დანარჩენი თვითმმართველობების ხარჯზე ფუნქციონირებდნენ, ჩვენ ახალმა პარლამენტმა თითოეულ ამ ბიუროს გამოუყავით 5000 ლარი თვეში. შედეგით არ ვარ გამოყოფილი. იმიტომ რომ ამ ბიუროებში არ უნდა მიდიოდნენ მხოლოდ გაჭირვებული ადამიანები დახმარების სათხოვნელად. ჩვენ გვინდა რომ ეს ბიუროები ვაქციოთ იმ ადგილებად, სადაც გაიმართება მსჯელობა ამა თუ იმ კონკრეტულ საკითხზე. საკანონმდებლო საკითხების ამაღლებაზე საუბრობ. საზოგადოების ჩართულობის ამაღლებაზე საუბრობ, რომელიც პასუხისმგებლობაზეც მიგვიყვა, რა თქმა უნდა. იმიტომ რომ თუ ადამიანი არ ხარ თანამონაწილე რამის, თუ არავინ არ ფსარგი კითხება, მართ პასუხისმგებლობას გწნობ. ჩვენ ისიც ვთქვით ამ თავყრილობაზე, რომ წარმოადგენთ დემოკრატია, როდესაც ადამიანები ირჩევდნენ ვიღაცას, ეს იყო დიდი მონაპოვარი 19 საუკუნის. რომ მემკვიდრეობით მეფეები კი არ მართავდნენ და ჰერცოგები, არის ხალხის არჩეულები. დღეს 21 საუკუნეში ეს აღარ არის საკმარისი, რომ 4 წელიწადში ერთხელ ავირჩიოთ ჩვენი ხელისუფლება და მე იმან გმართოს როგორც მას მოესურვება. დღეს გაჩნდა საშუალება, რომ ჩვენი გადაწყვეტილება ხელისუფლების იყოს უფრო კვალიფიციური და ამ თვალსაზრისით პარლამენტს ძალიან ბევრი გვაქვს გასაკეთებელი კიდევ. ამიტომ კმაყოფილი არ ვარ. თუმცა გეგმებით და იდეებით ჩვენ არ ჩამორჩებით არცერთ მოწინავე პარლამენტში. კი ბატონო, ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური საკითხი არის საარჩევნო სისტემის დახვეწა. თქვა არსებობს იგივე საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება მაჟორიტარულ არჩევნებთან დაკავშირებით, არსებობს ასევე არასაპარლამენტო ოპოზიციის მიერ შემოთავაზებული მემორანდუმი, თქვენ ეგრეთ წოდებულ სამქალაქო თანხმობის დოკუმენტს შევერთით, რამდენადაც ჩვენ გვაქვს ინფორმაცია და საჯარო რა თქმა უნდა ეს ინფორმაცია. მემორანდუმის პირველივე პრინციპი ამომრჩეველთა ხმების პროპორციულად დასახვა. ბატონ დავით, შეძლებთ თქვენი კოლეგა, თქვათ, მაჟორიტარების ამ სისტემის, ამ კონკრეტული სისტემის უპირატესობაში დარწმუნებას თუ მოახერხებთ, როგორ ფიქრობთ? პირველ რიგში, რაც შეეხება სამოქალაქო თანხმობის დოკუმენტს ამ კონკრეტულ საკითხზე, მეც და პოლიტიკური პარტიაც, რომელსაც მე წარმოადგენ, რესპუბლიკური პარტია, ამ დოკუმენტს შეუერთდით როგორც მინიმუმ 20 წლის წინ. და მოხარული ვარ, რომ დღევანდელი მდგომარეობით ამ თემაზე არის გაცილებით ფართო კონსენსუსი, ვიდრე იყო 20 წლის წინ. მეტრო ჯერ კიდევ პირველი არჩევნების დროს მოხდა ასე, რომ ეს პირადად და ბევრი ჩემი უფროსი კოლეგა მაგალითად ახთანყალაზა შვები ვიყავით ჩართული საარჩევნო პროცესებში, მათ შორის კანონშემოქმედებაში და ჩვენ ყოველთვის ვთვლიდით, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ამოცანა, რომ საქართველოს მოსახლეობას ჰქონდეს ეს განცდა. რომ პირველი თითოეული მოქალაქის ხმა არის ყველა მოქალაქის ხმა არის თანაბარი წონის და არ იყოს ისე რომ ჩვენ ვიღაცებს თქვათ 5000 კაცს შეგვიძლია ისეთივე გავლენა მოახდინოთ ქვეყნის გადაწყვეტილებებზე როგორც 150000 კაცს დიდ ქალაქში, იმიტომ რომ ეს არ არის სამართლიანი და ასევე იმისთვის რომ პოლიტიკური სისტემა განვითარდეს და ჩვენ დემოკრატიის გზას თუ დავადექით, თუ ევროპული ინტეგრაციის გზას ნამდვილად დავადექით და თუ იმას რამე სხვა აზრები არ აქვს, ეს ნიშნავს იმას, რომ მრავალპარტიული დემოკრატიის რა თქმა უნდა, ფიქრობთ ეს? რა თქმა უნდა. მაგალითად. როგორ რას ქვია მაგალითად, ესე იგი ყველა მომხრეა მრავალპარტიულობის. ზოგი თვლის, რომ კარგი იყო ცხოვრება, როცა ერთ წელი პარტია იყო კომუნისტური პარტია და კარგიებში არის ამ ასეთები ამის. შეშეგებში მე საქართველოს ჩემს რიგებად აღვქო. მე ამ შემთხვევაში საუბრობ საქართველოს მოქალაქეებზე. მე საუბრობ საქართველოს საზოგადოებაზე, ვისაც აღიზიანებს მრავალპარტიულობა. მაგალითად, ვინც თვლის, რომ პარტიები ეს არის თითქმის შეშმაკის მოგონილი. და პარტიები რო არ იყოს, ქვეყანაში ყველაფერი კარგად იქნებოდა. ავირჩიოთ ერთი კარგი, ძლიერი ამ პრეზიდენტ დავარქვათ, ან რაღინა დავარქვათ და ის გმართავს. ეს გადმონაშთია პოსტ საბჭოურ ეპოქაში გარდაუვალი ამბავია, ბელადომანია, მესიების ძიება და შემდეგ. მოგეთ მე იმის თქვა მინდა რომ როდესაც მრავალპარტიულ დემოკრატიაზე ვსაუბრობთ და საქართველოს არამხოლოდ დემოკრატიისკენ სწრაფვის გამო უნდა იყოს მრავალპარტიული. თვითონ საქართველოა მრავალპარტიული. თავისი არსით, თავისი შემადგენლობით, ჩვენ ვიცით, რომ ჩვენ ვართ ძალიან ინდივიდუალისტები ადამიანები. ეს გამოიხატება ინდივიდებშიც, ეს გამოიხატება რეგიონებშიც, ეს გამოიხატება სოციალურ ჯგუფებში და ასე შემდეგ. ამიტომ პროპორციული სისტემა არის მარტივი ამბავი, როდესაც პროპორციულად აისახება მოსახლეობის განწყობები პარლამენტში და აღარ არის იქ მერე შეიძლება რომ ეს ინამდვილეში ამდენმა კაცმა მომწახმა, მაგრამ მივიღე მანდატი ამდენ და ასე შემდეგ. რა შეეხება დღევანდელ კონკრეტულ ვითარებას? დღეს ჩვენ დღეს უფრო 2012 წელს საპარლამენტო არჩევნები ჩავატარეთ იმ კანონით, რომელიც საქართველოში მოქმედებდა წინა 20 წლის განმავლობაში და ეს კანონი ახლა ცნო საკონსტიტუციო სასამართლომ
არაკონსტიტუციურად. Კითხვა შეიძლება იბადება რაღა მაინცდამაინც ახლა. Თუ წინა ხელისუფლების დროს ეს, ასე ვთქვათ, არ ითვლებოდა ასეთ კატასტროფულ ანტიკონსტიტუციურ მოვლენად, რატომ ჩაითვალა ის ახლა ასეთად? Პასუხი მარტივია. Ახლა პირველად მოხდა ის, რომ საკონსტიტუციო სასამართლო გათავისუფლდა პოლიტიკური წნეხისგან მოქმედი ხელისუფლების. Იმიტომ რომ უწინ მეც ვიყავ იმ ადამიანების რიგში 2008-შიც, 2004-შიც, 99-შიც, 94-შიც, ვინც თვლით, რომ ეს იყო შესაძლებელი სისტემა, მაგრამ საკონსტიტუციო სასამართლოში წასვლას თვლით აბსოლუტურად უაზრობად. იმიტომ რომ გასაგები ეკლაც მოხდებოდა, რაც უნდა ხელისუფლებას მოხდებოდა ის. Ამ თავისუფლება მიგვიყვანა იქამდე, რომ სასამართლო თავისი სიტყვა თქვა, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სასამართლოს არ უთქვამს ის, რომ მაჟორიტარული არჩევნებია გასაუქმებელია. თავისუფლად მაჟორიტარული არჩევნები არსებობს ისეთ დემოკრატიის ფუძემდებელ ქვეყნებში, როგორიცაა მაგალითად საფრანგეთი და დიდი ბრიტანეთი. არაფერს ვთქვამ თავად ამერიკის შეერთებულ შტატებს. იქ მაჟორიტარული არჩევნებია. მაგრამ განსხვავება რაშია? იქ მაჟორიტარული არჩევნები სადაც არის, ოლქებში მოსახლეობის, ანუ ამორჩეველთა რაოდენობა არის თანაბარი. ესე იგი, ოლქები ისეა დაყოფილი, იმდენი სოფელი და ქალაქია თავმოყრილი ერთ ოლქში, მეორეში, მესამეში, რომ თუ მთელი ქვეყნის მოსახლეობა არის 50 მილიონი და ასარჩევია 100 კაცი, ნიშნავს, რომ ერთ ოლქში არის 9 მილიონი მოსახლე. ეს არის თანასწორობა. ჩვენ შემთხვევაში, ჩვენ მივიღეთ ასეთი მემკვიდრეობა ტრადიციიდან, რომ საარჩევნო ოლქები დავამთხვიეთ საბჭოთა პერიოდის ადმინისტრაციულ დაყოფას, უბრალოდ რაიონულ დაყოფას. რამაც მიგვიყვანა აი ამ უხერხულობებამდე, რომ ერთი რაიონის ამორჩეველი თუ იქ ცხოვრობს 6000 ან 7000 ირჩევს ერთ კაცს და ქალაქი ქუთაისი ირჩევს, სადაც ცხოვრობს 140000 ამორჩეველი, ასევე ერთ კაცს. აქ დადგა ეს საკითხი, რომ 140000-ის აზრი და 5-6000-ის აზრი რატომ უნდა იყოს ერთი წონის? ჩვენ ხო თანასწორობაზე ვსაუბრობთ. კი ბატონო. აქედან გამომდინარე ჩვენ ვართ ახლა ამ დილემის წინაშე. ან უნდა საქართველო დავყოთ თანაბარი რაოდენობის ოლქებად და ასეთ შემთხვევაში აი ეს ტრადიციული რაიონული დაყოფადან აღარაფერი დაგვრჩება და ეს იქნება ძალიან რთული, რომ ერთი რაიონის ნახევარი მეორეს მიუმატო და მესამეს გამოაკლო და ასე შემდეგ. ან გადავიდეთ იმ სისტემაზე, რომელსაც სხვა მოსაზრებებიდან გამომდინარეც პოლიტიკური სპექტრის უდიდესი ნაწილი უჭერს ფარს. 2008 წელს ყველა შეთანხმებული იყო ამ რეფორმაზე. ერთადერთი იყო ნაციონალური მოძრაობა. ერთადერთი იყო ნაციონალური მოძრაობა, ისიც მისი ნაწილი, რომელმაც ამაზე ბოლო მომენტში უარი თქვა. ახლა მიმდინარეობს ეს დიალოგი, მე მოვლენებს წინ არ გავუსწრებ. კოალიციაში არის სამ თემაზე მსჯელობა. და ნახოთ, ჩამოყალიბდებით ჩვენ ერთიანად პოზიციაზე. კონკრეტულად ეს კოალიციის დამფუძნებელმა განაცხადა, რომ რამდენიმე დღეში უკვე მართველი გუნდის არჩევნის სისტემასთან დაკავშირებით გადაწყვეტილებას მიიღებს. თუ შეგიძლიათ, რამე თუ შეგიძლიათ, რომ გითხრათ? მოდით თქვენთან ერთად ვიმარჩიელებ ცოტა. ცოტას ვიმარჩიელებ. ესე იგი, კოალიცია რომ იყოს უკვე ერთიან აზრამდე მისული, მაშინ რაღაცა დაველოდებოდით საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებას? უმრავლესობას ვფიქრობთ. სხვა პარტიების შემოძახილს რომ მოდი ეს ასე გავაკეთოთ. Ну, ამას გავაკეთებთ უკვე დიდი ხანია. Ану, ეს თავისთავად ფაქტები მეტყველებს იმას, რომ კოალიცია ჯერ არ არის მისული. შეჯერებული არ არის თუმცა. მეორე, რაც ბატონო ბიძინევანიშვილმა დღეს ბრძანა, ეს არ არის მისი მხრიდან პირველი განცხადება ასეთი ამ თემაზე. ჯერ კიდევ კოალიციის დაფუძნების ეტაპზე. ჩვენ ამაზე ბევრი გვისაუბრია კოალიციის შექმნის პროცესში და შემდგომ უკვე წინა საარჩევნო პროგრამითაც, როდესაც წავსდექით მოსახლეობის წინაშე 2012 წლის არჩევნების წინ, მაშინაც ჩვენ ძალიან ბევრი ქონდა ამაზე ნათქვამი. ასე რომ ბატონო ბიძინა, მე მგონი ყველას, ჩვენს კოალიციასაც, საზოგადოებასაც შეახსენა, რომ ჩვენ ასე ვფიქრობდით, მაგრამ ისიც ბატონო ბიძინაც ინფორმირებულია იმის თაობაზე, რომ კოალიციაში ჯერ ამ თემაზე ბოლომდე ჩამოყალიბებული არ ვართ. და მერწმუნეთ ეს არ არის მარტივი ამოცანა მაჟორიტარისთვის, რომელმაც საკუთარი გადაწყვეტილებით უნდა უთხრას თავის ამორჩეველს, რომ იცრა ხვალ ზეგ სხვა სისტემაზე გადავდივართ და ამიტომ თქვენ მაჟორიტარი არ გეყოლებათ. ჩვენ კოალიციამ, ქართულმა მოცნებამ ეს პროცესი დაგეგმეთ და აქ შემოვიდა ძალიან მნიშვნელოვანი სხვა ფაქტორი. აი იმ რაიონებს და ქალაქებს ჩვენი ცდელობით უკვე ყავთ პირდაპირ არჩეული მერები და გამგებლები. ანუ ჩვენ მოსახლეობას ვეუბნებით, რომ ადგილობრივი პრობლემების მოსაგვარებლად ჩვენი ცდელობით არის ეს სისტემა უკვე, სადაც თქვენ ირჩევთ იმ ადამიანებს, რომელმაც თქვენი რაიონი უნდა კარგად მართონ, თქვენი შეხედულებისა უნდა მოაწყონ ყველაფერი ამ რაიონში. ახლა ვეუბნებით, ამასობაში მთლიანად ქვეყანაა სამართავი და ის სადაც ქვეყანაა სამართავი, იქ უკვე მოდი პატივი ვცეთ ერთმანეთს და თანაბარსწორი რაოდენობით ვიყოთ წარმოდგენილი
საკანონმდებლო ორგანოში და თითოეული ხმა პარლამენტის წევრის არნიშნავდეს იმას, რომ აი ჩემთან ერთად 5000 მოქალაქეა, ვისაც მე როცა ხელს ვაჭერ კიის და აი მეორე მხარეს არა რომ თქვა იმას 120000 მოქალაქე უდგას უკან, მაგრამ აქეთ გადაწონა მან. ანუ ორმა დეპუტატმა, რომელსაც ჯამში ყავს ამორჩეველი 10000, გადაწონა ერთი დეპუტატის ხმა, რომელსაც ხარს უჭერს 140000. ეს არ არის თლაც სწორი ქმედება, ამიტომ ეროვნულ დონეზე, ქვეყნის პარლამენტის დონეზე, პატივი ვცეთ ერთმანეთს როგორც თანასწორ ადამიანებს და გავაკეთოთ ისეთი სისტემა, რომელიც ამას ეფუძნება. თვითმართველობის დონეზე, ადგილობრივ დონეზე, ავირჩიოთ ის ხალხი, ვინც გვჭირდება. რაც შეეხება კოალიციაში არსებულ პროცესს, მე ვისურვებდი, რომ ის უკვე დამთავრებული იყოს ამ თემაზე, მაგრამ კარგი ისაა, რომ ჯერ პროცესი გრძელდება. და არ არის გამორიცხულო, ჩვენ მივიდეთ საკმაოდ საინტერესო კომპრომისულ გადაწყვეტილებამდე. კი ბატონო, და ბოლო კვლევით ბატონო დავით ინდიეს კვლევას გულისხმობთ, შემთხვევაში ქართული ეცნების რეიტინგი 24%-ამდეა შემცირებული. როგორ ფიქრობთ, თქვა რა ფაქტორებმა განაპირობა მოსახლეობის მხარდაჭერის კლება? ამ კვლევებზე იმდენი რამე ითქვა, იმდენი ადამიანის მხრიდან, რომ ცოტა მეუხერხულება კიდე რამე ვთქვა. მოკლედ რომ პირველი შემდეგ შეიძლება კითხვაზე გადავიდეთ. აბსოლუტური მაჩვენებლები ამ კვლევის თუ სხვა კვლევის ერთმანეთთან შედარებული, ერთთვის სხვაობით ჩატარებული კვლევების არის იმდენად განსხვავებული, რომ ის ვერტევა ცნობილების პროცენტში, ასე შემდეგ, ასე შემდეგ, ამიტომ ეს 24-ა, 37-ა თუ 54-ა, მე ამაზე თავს ვერ დავდებ, მე ყურადღებით ვეცნობი კვლევის შედეგებს, მაგრამ უფრო ტენდენციების გასარკვევად, ვიდრე არა, რომ მე ყურადღებით ვეცნობი, რომ არ უნდობლობას ვაუცხადებ და არ წავიკითხავდე, ხო, სხვა რამეს დავიკითხავდი, უფრო მნიშვნელოვანს. მე ვენ ვკითხულობ კვლევის შედეგებს, მაგრამ უფრო მაინტერესებს ტენდენციები, ვიდრე აბსოლუტური მაჩვენებლები, იმიტომ რომ აქ ძალიან დიდი სხვაობაა ერთმანე ორგანიზაციის ორ სხვადასხვა კვლევას შორის, ან სხვადასხვა ორგანიზაციებში. რაც შეეხება იმას, იკლო თუ იმატა ქართული ეცნების მხარდამჭერთა რაოდენობა. ჩემი აზრით, დღევანდელი მდგომარეობით, გონია, რომ ეს არის იმაზე ნაკლები, ვიდრე იყო 2012 წლის ადგილობრივი საპარლამენტო არჩევნების დროს. მე ასე ვთვლი. იმიტომ რომ მაშინ იყო ძალიან სერიოზული ენთუზიაზმი, ძალიან სერიოზული ტალღა, მაგრამ მაშინ ჩვენ იმ პირობებში არჩევნები ჩატარდა, ძალიან ბევრმა ჩვენმა მომრჩევლმა ვერ მოახერხა თავისი ხმის დაფიქსირება, ან მაშინდელმა ხელისუფლებამ მოახერხა ის, რომ სხვადასხვა გზებით და საშუალებებით თავისი მეტი პროცენტია ჩვენებინა ჩვენი ნაკლები, ასე რომ მე არ ვთვლი, რომ ჩვენ 2012 წლის არჩევნებში ხარს ვიჭერდა მხოლოდ ის ხალხი, ვინც დაფიქსირდა ოფიციალურად არჩევნებში. მას შემდეგ ეს ბუნებრივი ამბავია და ჩვენ უნდა შევეგუოთ ასეთ რამეს, რომ ხელისუფლება, ეს იქნება დღევანდელი კოალიცია თუ ხვალინდელი რომელიმე პარტია თუ ლიდერი, თუ მიზნად დაისახავს აბსოლუტურ მაჩვენებლებს ისეთებს, როგორიც ჰქონდათ წინა პრეზიდენტებს და პარტიებს, 95%, 93%, 95%, და ასე შემდეგ, ეს არის გზა მარცხისკენ. ჩვენ ამ პროცენტს, ჩვენ ხარს გვიჭერს და მე დარწმუნებული ვარ, შემდეგ არჩევნებში ხარს დაგვიჭერს ამორჩეველთა საკმარისად დიდი რაოდენობა, საკმარისად იმისთვის, რომ ქონდეს ყველა ბერკეტი ქვეყნის სამართავად, ვიყოთ პარლამენტში უმრავლესობაში, ყავდეს მთავრობა და ვაგრძელოთ ცხოვრება წინ. ჩვენი ამოცანა არ არის 100-დან 100 მოქალაქის ჩვენ შკუაზე გადმოყვანა. ჩვენი ამოცანა, რაც შეიძლება მეტი ადამიანის ჩვენს მომხრედ ქცევა ჩვენი ქმედებებით და საკმარისი ხარდაჭერა. მოკლედ რომ მიპასუხოთ, კოალიცია დატოვა ერთმა პოლიტიკურმა ძალამ, ასევე კოალიციის მიერ ხარდაჭერით არჩეული პრეზიდენტი საკმაოდ განსხვავებულ პოზიციას აფიქსირებს ხშირ შემთხვევაში. ვთქვათ, როგორ ფიქრობთ, ეს ყოველივე რამდენად მოქმედებს და როგორ აისახება საზოგადოების დობის ხარისხს? კოალიცია რომ დატოვა ერთმა პარტიამ, ეს არის ყოველ სასურველი მოვლენა და მე ვიმეორებ, რომ ამით ჩვენ დავკარგეთ და არ მოგვიგია, ასე ვთქვათ, ეს არის ყო ზოგჯერ არის, რომ ძალიან გინდა, რომ ვიღაცა არიყოს თქვენს გვერდით, ხო, გიშლით ხელს, ან თუ არ არის, უფრო ძლიერდები. მე არ ვთვლი, რომ ის პარტია, რომელმაც დატოვა კოალიცია, იყო ზედმეტი და მისი წასვლით ჩვენ უფრო გავძლიერდით, არიყო ეს ასე. მაგრამ ასევე პოლიტიკურ ცხოვრებაში ყველა უნდა ვიყოთ ზუსტად ამისთვის და კოალიცია ზუსტად კოალიციას განმარტება არის, რომ რამოდენიმე სუბიექტია და ზოგჯერ ყველა სუბიექტი ერთ ჯგუფზე ვეღარ არის და მიდის ამ დონემზე და ამ ზომამდე. ამიტომ ათი გასვლა არიყო კარგი, მაგრამ ეს ფაქტია და ეს ასე ვთქვათ პოლიტიკური ცხოვრების ნორმაა თითქმის ყველგან. რაც შეეხება პრეზიდენტს, ჩვენ უნდა გავიაზროთ ერთი რამ, რომ აღარ არის საქართველოში ის სისტემა,
როდესაც პრეზიდენტი არის აღმასრულებელი ხელისუფლების მეთაური და მმართველი ძალა. შესაბამისად, ჩვენ უნდა მივეჩიოთ იმას, რომ პრეზიდენტი არ არის რომელიმე ერთი პოლიტიკური პარტიის მსახური, მისი ინტერესების გამომხატველი. Президенти არის სახელმწიფოს მეთაური და მან უნდა უზრუნველყოს სახელმწიფო ორგანოების გამართული ფუნქციონირება. ამიტომ აქვე კითხავთ, რადგან პრეზიდენტზე საუბრობთ, აქვე კითხავთ, ავლაბრის რეზიდენციაში დარჩენა არ დარჩენი საკითხი საკმაოდ დიდი ხანია განხილვისაგანია. როგორ აფასებთ ამ გადაწყვეტილებას? დავასრულოთ შეიძლება და ავლაბარში მივიდეთ მე და გადმოვიდეთ იმკეთს პონონების მოედანზე. Президенти უნდა იყოს დამოუკიდებელი თავის მოქმედებებში, მაგრამ რა თქმა უნდა, პრეზიდენტს ისევე მოეთხოვება თავისი გადაწყვეტილებების ახსნა საზოგადოებისთვის, როგორც ნებისმიერ სხვა პოლიტიკოსს, იმიტომ რომ სინამდვილეში მას ძალიან სერიოზული როლი აკისრია. მე ყველა გადაწყვეტილება პრეზიდენტის არ მომწონებია ერთნაირად. ყოფილი გადაწყვეტილებები, რომელიც ძალიან არ მომწონებია და ჩამიტვლია, რომ ეს იყო მნიშვნელოვანი შეცდომა, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ პრეზიდენტს ასე თვლის, რომ მეც რაღაცები ზოროთ არ გადამეწყვეტია და ასე შემდეგ. ამიტომ ამ ნაწილში ჩვენ უნდა მოვახერხოთ თანაარსებობა და პატრიოტიზმი და ვცეთ ინსტიტუტებს. არა აქვს მნიშვნელობა, რას ფიქრობს პიროვნება გიორგი მარგველაშვილი, პიროვნება უსუფაშვილზე. პრეზიდენტი მარგველაშვილი ვალდებულია მიიღოს ეს მოცემულობათ, რომ პარლამენტის თავმჯდომარე უსუფაშვილია და ჩვენ მოვახერხოთ კონსტიტუციის ჩარჩოებში ნორმალური ურთიერთობა, ისე რომ ქვეყანა არ დავაზარალოთ. რა შეიძლება უთანხმოებებს და შეუთანხმებ რაღაც საკითხებს, რომელიც შეთანხმება ვერ იქნება მიღწეული. ეს ნორმალურია, კიდევ მეორებ, თუ ის არ აზარალებს ქვეყანას. რა შეიძლება რეზიდენციას, ამ თემაზე ძალიან ბევრი ითქვა, იყო სხვა გეგმა, ეს იყო თავად პრეზიდენტის გეგმაც თავიდან. პრეზიდენტმა შეცვალა თავისი გადაწყვეტილება და გეგმა იმ პროცესში, რა პროცესის გავიარეთ. და მიიღო ის გადაწყვეტილება, რაც წეს მიიღო. კი ბატონო. ამ ნაწილში მე მას არც ვუწუნებ და არც ვუწონებ ამ გადაწყვეტილებას. ეს ყველაფერი არის შესაძლებელი ხოლმე ისევ და ისევ ხალხის და ამორჩეულის. მაგრამ უნდა შევეცადოთ მიიღოთ გონივრული გადაწყვეტილებები. მაგალითად, ახლა ამ წუთის მდგომარეობაში საქართველოს პარლამენტს ორი შენობა აქვს. ეხლა ეს არის გონივრული გადაწყვეტილება. არ არის გონივრული გადაწყვეტილება. აპირებ თბილისში განმასხვა. ვაუპირებ კი, რომ ძალიან გვინდა, მაგრამ ამას ჭირდება მარტო დაპირება, არა 114 ხმა პარლამენტში. ასეთი თემები არ უნდა ვაქციოთ ყველაზე უფრო ესეთ ხშირად განსხვავად თემებად. იმიტომ რომ ჩვენ სინამდვილეში ვართ ძალიან რთულ ვითარებაში. ჩვენს კარიბჭესთან, უშუალოდ აი საზღვართან არის ომი. და ჩვენ ვიცით, რომ ამ ომის თეატრი თავარი აგრესორის თვალში მოიცავს ჩვენს რეგიონს და ჩვენს ქვეყანასაც. ამიტომ მე არ ამგონია, რომ გვაქვს ჩვენ იმისი ფუფუნება, რომ რაღაც ამ ტიპის საკითხებზე ვერ ჩამოვყალიბდეთ ისე, რომ დავასრულოთ ეს კამათები. გავცერებული ინფორმაციით, ბატონო დავით, მოქმედი პრემიერის შესაძლო შემცვლელად სახელდება ორი პირი. ეს არის ნოდარ ჯავახიშვილი და თქვენ დავით. მოქმედი პრემიერი ის? დიახ, მოქმედი პრემიერი. აჰა, ინტერესულია. პირველად გაიგებ, დაპირებ პრემიერობას ბატონო დავით თვალ. მე პოლიტიკოსობასაც არ ვაპირებდი საერთოდ. ესე იგი, მახსოვს 2005 წელს, როდესაც იმდენად გავბრაზდი მაშინდელ ხელისუფლებაზე. მე რესპუბლიკური პარტიის წევრი ვარ 99 წლების ძალიან ადრე ხანით, დროიდან 91 წლიდან დაშვი ვარ. ანუ პარტიის წევრი სულ ვიყავ, მაგრამ მივხვდა ძალიან ბევრი სხვადასხვა ვითარებებისა და შემოთავაზებებისა და ამ შემდეგ არ გადავდგინა ბიჭი პოლიტიკაში და ასე შემდეგ, მაგრამ 2005 წელს იმდენად გავბრაზდი იმაზე უკვე, რაც ხდებოდა ქვეყანაში და იმდენად შემაწუხა სინდისმა, იმიტომ რომ ის ხალხი, ვინც ფაში ხელისუფლებაში იყო, ჩემი მეგობრები იყვნენ ბევრი, ერთად ვიყავით სამოქალაქო სექტორში და პოლიტიკოსებიც, ვარდების რევოლუციის გამარჯვებული პოლიტიკოსებიც, მაშინ ჩვენთან ყველაზე უფრო ახლომდგომი პოლიტიკური ძალა იყო. ასე რომ რაღაცნაირად ჩემი შეგრძნებობა იყო. აა, მაშინდელი გაბრაზება, ესე იგი, რომ არ შეიძლებოდა გვერდზე დგომა თუ არა პოლიტიკაში არ ყოფნა. და მაშინ მახსოვს ჩემს კოლეგებს სამოქალაქო სექტორიდან წერილს მივწერე, რომ აი ესეა და მე მგონი ახლა ესაა სწორი. 2005 წლიდან ეს გაბრაზება გამყვა 2011 წლის შემოდგომამდე. და ესე იგი, პარტიის ყრილობა უკვე დაგეგმილი ჰქონდა, მე თავმჯდომარეობიდან ვიდიოდი, ანუ ვადამეწურებოდი და აღარ ვაპირებდი ხელახლა კენჭის ქრას. და მე დამღუპა ბატონო ბიძინა ივანიშვილმა თავის განცხადებით, რომ მოვდივარ პოლიტიკაში, ვაკეთებ ამას პარტნიორობად
და ასახელა რესპუბლიკური პარტია, თავისუფალ დემოკრატები და მომიწია დარჩენა. და როდესაც ვართ პოლიტიკაში, უნდა ვაკეთოთ ჩვენი საქმე, ის საქმე, რომელიც ყველაზე უკეთ გამოგდის. მე მგონია, რომ ამ წუთში მე ვაკეთებ იმ საქმეს, რომელიც როგორც პოლიტიკოს შესაძლოა კარგად გამონდიოდეს. მე არ მგონია, რომ ამ წუთში მე რამეს საქმე უკეთ გამომივიო. ასევე ცხოვრება გრძელდება. ასე რომ ამ ტიპის თემებზე დიდ დროს უნდა ვხარჯავთ, ამიტომ უმეტესო კოალიციაში არანაირი ცვლილებები არ იგეგმება ამ თვალსაზრისით. კოალიცია მიიღო ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები, პარლამენტმა სულ რაღაც ერთი თვის წინ დაამტკიცა დობა გამოუცხადა ახალმთავრობას, პრემიერ-მინისტრს, მინისტრებს და ჩვენს დობა გამოუცხადეთ მთავრობას 2016 წლის ოქტომბრის არჩევნებამდე. ასე რომ ასე გავაგრძელებთ ხოლმე. ბატონ დავით, ესთვის სამინისტრო მოამზადა პროკურატურის რეფორმის პროექტი, თეატრულკენს იმედი აქვს, რომ წლის ბოლომდე საქართველოს ეყოლება ახალი მთავარი პროკურორი. რა თქვა, თქვენ ბუნებრივია მაინტერესებს როგორ აფასებთ ამ დაგეგმილ ცვლილებებს და ხელს შეუწყობთ თორე თქვა ეს ცვლილება პროკურატურის დამოუკიდებლობას. როგორ აიცით საქმე? საქართველოში ბევრია მოქალაქე ტანჯული პროკურატურისგან, მაგრამ თავად პროკურატურაც მრავალტანჯული ორგანოა. ანუ პროკურატურა იყო ჯერ ცალკე სტრუქტურა, კონსტიტუციური სამოუკიდებლო სტატუსი ჰქონდა ასეთი, მერე ის ვითომ შეუერთდა იუსტიციის სამინისტროს, გახსოვთ ეს პრობადეიშვილის პერიოდში, მაგრამ სინამდვილეში მოხდა არა პროკურატურის შეერთება იუსტიციის სამინისტროს, არამედ იუსტიციის სამინისტროს შემოერთება პროკურატურისთვის. და ჩვენ როდესაც 2012 წელს გავხდით პასუხისგებელი ხელისუფლება, ზედამთავრობა დავაკომპლექტეთ, აღმოჩნდა, რომ სისტემა იყო სრულიად გაუმართავი და არასწორი. მივიღეთ გადაწყვეტილებები პროკურატურასა და იუსტიციის სამინისტროს შორის დისტანცირების თაობაზე, მაგრამ ზედმეტი მოგვივიდა და პროკურატურა რაღაცაა ძალიან ჰაერში გამოეკიდა, იმიტომ რომ ერთი მხრივ იუსტიციის მინისტრის როლი ამ საკითხში სრულიად სიმბოლურამდე დავიდა, მეორე მხრივ ის არავისთან აღარიშვალდებული არ აღმოჩნდა და ასე ვთქვათ ცოტა გაუგებარი ვითარება მივიღეთ. ის პროექტი, რომელიც შემოტანილია პარლამენტში, ეს იყო განხილვისაგან კოალიციას შექმნა და სანამ თავრობაზე იქნებოდა იგი მოწონებული. მე პირადად სრულად ვიზიარებ იმ პათოსს და მიდგომებს, რაც ამ პროექტშია, თუმცა ბევრი რამ შესაძლოა აღმოჩნდეს დასახვეწი. პროექტი გაგზავნილია ვენეციის კომისიაში დასკვნისთვის, თუმცა ჩვენ პარლამენტში ამის გამო არ დავაყოვნებთ განხილვის პროცესს, მაგრამ ალბათ ეს დასკვნა წამოგვეწევა. სიამდვილეში რა მოხდება? მოხდება ის, რომ პროკურატურის დამოუკიდებლობის ხარისხი გაიზრდება და მისი პოლიტიზირებულობის ხარისხი შემცირდება. ეს მიიღწევა იმით, რომ პროკურორი დაინიშნება პარლამენტის ვადაზე მეტი ვადით, ანუ ჩვენ ამ ცვლილებას თუ განვახორციელებთ და პროკურორი დაინიშნება, მისი ბედი არ იქნება დამოკიდებული მომავალი არჩევნების შედეგებზე. შესაბამისად, მისი ამოცანა იქნება კანონის დაცვა და არა თვალებში ყურება დღევანდელი თუ მომავალი ხელისუფლებისთვის. სწორედ იგივე მოდელია, იგივე ამოცანაა ჩადებული უსაფრთხოების სისტემის რეფორმის მიმართულებით, სადაც შესაძლებელია პოლიციური და უსაფრთხოების სამსახურების გამოჩენა. სამწუხაროდ მინდოდა მეკითხა, მაგრამ დრო ფაქტობრივად დამოიწურა და აუცილებლად უნდა კითხოთ ბიუროზე დარეგისტრირებული უკვე. შესაბამისი კანონ პროექტი მაინტერესებს, რას ფიქრობთ მარიხვანის დეკრიმინალიზაციას? აქ შეგახსენებთ, თავდაცვის მინისტრმა, მინისტრი არის მომხრე და მან განაცხადა, რომ მარიხვანის მოხმარებაზე სასჯელი საერთოდ არ უნდა არსებობდეს. ეს სერიოზული თემაა და მე ვისურვებდი, რომ ამ თემაზე ასეთი კატეგორიული მსჯელობები მას შემდეგ განვახორციელოთ, როდესაც დავასაბუთებთ, იმიტომ რომ ამ ტიპის თემებზე ყველა ქვეყანაში და საზოგადოებაში, როგორც წესი, ძალიან სწრაფად ხდება პოლარიზება. აი, როგორც აბორტის მომხრეები, მოწინააღმდეგეები, ხო, აქ ძალიან ძნელია მე მათ შორის ვთქვათ საერთოენის მონახვა, იმდენად პოლარიზება ხდება. მე მინდა დავინახო პირველ რიგში საგნობრივი დებატები იმის თაობაზე, ერთი გზა რას გვაძლევს და მეორე გზა რას გვაძლევს. ყველა ვთანხმდებით იმაზე, რომ ნარკოტიკი ეს არის საშინელება და ნარკომანიას უნდა ვებრძოლოთ. ახლა გადავდივარ შემდეგ თემაზე. რა მეთოდები და საშუალებებია ამ სენთან ბრძოლის ეფექტური და ბრძოლისას რაღაცა ტიპის მეთოდის გამოყენებისას უფრო მეტ ზიანს ვარ ვაყენებთ იმას, რასაც მინდა გაუფრთხილდეთ, ხო? მინდა გაუფრთხილდეთ ჩვენს ახალგაზრდებს, თუ არის მარტო არ მარტო ახალგაზრდებს, მოვალთაობას, ან მშობლებსაც, თუ ვინმე ნარკომანია და ასე შემდეგ. ჩვენ გვინდა ეს ადამიანები დავიცვათ, მათი ოჯახის წევრები დავიცვათ ამ სენისგან. ეხლა როდესაც ამაზე გადავდივართ, ჩვენ უნდა გავიხედოთ გარშემო მსოფლიოში. სად როგორ ხდება ეს ამბავი?
Magalitad is rom narkotikis gamsaghebeli da sakvia realizatori da damamzadebeli da ase shemdeg unda daisajos ak aravin amaze arapins ar laparakobs. Meore is rom egret tsodebuli mzime narkotikebi რომელიც ნარკოტიკული სინტრალის იმ დონეს აღწევს, რომ ადამიანი უკვე, ასე ვთქვათ, საშიში ხდება თავის თავისთვისაც და სხვისთვისაც და ჯანმრთელობის მდგომარეობას საფრთხე ემუქრება, რა თქმა უნდა, აქ სერიოზული ბრძოლაა საჭირო. Მაგრამ როდესაც ვსაუბრობთ ჩვენ ეგრეთ წოდებულ სუბუკ ნარკოტიკებზე, ანუ ისეთ თემაზე, რომელსაც ჯარიმით და ციხეში ჩასმით თუ შევებრძოლებით მივიღებთ თუ არა შედეგს, აი ამაზე უნდა დავუსვათ კითხვა. ამიტომ აქ არ არის საუბარი ნარკოტიკების ლეგალიზაციაზე, რომ თავისუფალ ბრუნვაში იყოს და ვისაც რა უნდა ისაკეთოს, აქ არის საუბარი იმაზე, სასჯელით ვებრძოლოთ ამ მოვლენას თუ სხვა საშუალებებით. თუ ჩვენ მაგალითად სტატისტიკას გადავხედავთ, აი ახლა მე მინდა რომ ეს მსჯელობა გაიმართოს, რომ მაგალითად რა მონაცემები გვაქვს იმის თაობაზე, რამდენია მარიხუანას მომხმარებელი საქართველოში და რა მონაცემები გვაქვს იმის თაობაზე, რამდენია დასჯილი. და თუ ნახავთ რომ მაგალითად 1000-დან მხოლოდ ერთია დასჯილი, მაშინ ესე იგი ეს მეთოდი არ არის ეფექტური, იმიტომ 999 აგრძელებს მოხმარებას. ეხლა ამასობაში იმ ერთის დასაჭერად 1000-დან ერთი რო დავიჭიროთ, თუ ჩვენ პრაქტიკულად ყველა მოქალაქე და ყველა ახალგაზრდა უნდა ყავდეს ლუპის ქვეშ, რომ მოწეული ხომ არ გაქვს, აბა ერთ წამოდი გავარკვიოთ ეს ამბავი და ამ პროცესში, ესე იგი მეც ვაშავებ და მეც ვარღვევთ, ვიდრე შედეგს ვიღებთ. აი ეს არის ასაწონ დასაწონი. ამიტომ მე პირველ რიგში არ ვარ მომხრე, ასე თქვა, ტაბუების, რომ ეს არ შეიძლება. მე ვარ მომხრე იმისა, რომ კარგად შევისწავლოთ ეს საკითხი, როგორ ებძვიან ამ სენს მოწინავე ქვეყნებში, მოწინავეში მე გულისხმობ არამხოლოდ დემოკრატიის თვალსაზრისით მოწინავე, არამედ იმ ქვეყნებში, სადაც ამისი გამოცდილება არსებობს, და ვნახოთ შედეგები. თქვა, რომელმა ქვეყანამ რა გზით რა წარმატებას უფრო მიაღწია. ამიტომ მე ამ ეტაპზე ვისურვებდი, რომ გამართოს საგნობრივი დისკუსია და არა ისე, რომ აი მე ვარ ამის მომხრე და მორჩა არ მაინტერესებს ჩვენი აზრები. მოდი ჯერ დაგვაინტერესოს ჩვენ ერთმანეთს აზრებმა და სანამ ეს საზოგადოებრივი დისკუსია რომ გაიხსნა, ეს კარგია. ამიტომ ყველას ვთხოვ, რომ ნუ გაღიზიანდებიან მაშინვე, თუ ეხლა მე მისმენს ვინმე, ვინც არის მომხრე ლეგალიზაციის. და ახლა ჩაიქნია, ხელა ეს კაცი გაუგებრად ლაპარაკობს აღაშუას ეძებს და ამიტომ ჩაუნწერეს. ან მეორე მხარემ, ვინც თვლის, რომ ეს უნდა იყოს დასჯადი. აა ეს ახლა იქ მეორე ბანაკშია. მოდი, ჯერ დავშვიდეთ, ბანაკებად უნდა ვიყოფით, კარგად გავიგოთ, რაზეა საუბარი და მე ჩამოვაყალიბოთ პოზიციები. მაგრამ ამას არ შეიძლება მოახმაროთ კიდე 20 წელი. იმიტომ რომ ნარკომანია სინამდვილეში ანადგურებს ჩვენს ქვეყანას, ისე რომ ძალიან ბევრ სხვა საზოგადოებას. უღრმესი მადლობა. ცუდ ნოტაზე დავამთავრეთ. ნარკომანია ანადგურებს, ძალიან ბევრი სხვა რამ პერსპექტივებს გვაძლევს და კარგად წავა ცხოვრება. ძალიან დიდი მადლობა. დავით ოსუფაშვილი, პარლამენტის თავმჯდომარე, პასუხობდა 2030-ის შეკითხვებს.